მთავრობის ხალხი რომ მოდიოდათ, გააკეთეს ერთ ღამეზე ღობე, მთლიანად შემოღობეს. როცა მოდიოდა ირაკლი კობახიძე და 12 გერიჯვაძე, ხო? ჩამოვიდეს ახლა კიდე, ჩამოვიდეს. ამათი ნაკეთები. ჩამოვიდეს და აი ეს მე ვიდავი ამას და ამას დამიჩინეს. 13-ში მქონდა ამის სასამართლო, რომ ამას დავამთი და მერე მოუთხოვე იმას რა ქვია. თავგასწიებული მართლა მე ბრუციანი ვარ, მაგრამ აი მართლა ბრუციანი. ანუ რას ითხოვდით და რა ჩანს ამ კადრებში? რას ვითხოვ და იმ ჭამეებს აკეთებენ და ბავშვებს გვიწამრავენ მეთქი და ეს უმედურება მოხდება მეთქი ამას ვიძახი. ეზოში გამიკეთეს ასე. ეზოში გამიკეთეს. აპროტესტებდით იმას, რომ მოწმობები დატოვეს ამოთხეული. კი ბატონო, მაგას ვაპროტესტებთ და მაგის გამო დამიწერეს 13 ჯარიმა დამიწერეს არ მივაკითხე. სასამართლო რა დამიწერეს ისიც არ ვიცი. ანუ თქვენ პასუხი მოტყოვეთ მის ირაკლი კობახიძეს და ამის გამო ირაკლი კობახიძე და ამავე მოსწავლე დამიჩინეს. პირველ ჩემოსწავლე სახლიდან რამ წეს მოგნიდან ჯარიმა დამიწერეს მასე იგნეს. აი ხალხმა იცა სახლში მეც და დამიჩინეს. ანუ დაგაკავეს მაშინ, როცა ირაკლი კობახიძე თორნიკე გერიჯვაძე იყო. როცა მოდიოდა ორივეჯერ სახლიდან რამ წესო მე არ მეთქვა იმათ რომ მე ყველაფერი ვიცოდი. და მე არჩევნების დღეს მივედავ ეს რომ მე შენ რომ მიიღეო, მაგრამ მე რომ მივიღე ამის შვილმა ნახა, ჩემი შვილი მაინც აქ მოდის რომ მივიღე თუ არ მივიღე. ანუ თქვენ მიიღეთ ბინა ახალ მივიღე, მაგრამ მე მაინც აქ მოდის ჩემი შვილი და მე მას დავამთი. ამას დავამთ შენ რომ მიღე და ინტრიგანი ხარ, ინტრიგანი ვარ. ეს ვინ გითხრათ ინტრიგანი ხარ რომ? ყველა მაგერმე თვითონ მეუბნებოდი და აი თვითონ ნახე ინტრიგანი არიან თუ არა. და თქვენი სათქმელი რა იყო, რას ეუბნებოდით ირაკლი კობახიძეს, რის თქმა გინდოდათ მაშინ როცა არ მიგიშვეს და ზუსტად ანალოგიურად გამიგონდა მე რომ აქ დაანგრიეს, ფული გაიტანეს აქ და კატლოვანები ამაიღეს, შემენი გაიტანეს ეგ არ აბარეს, ფაქტები მაქვს აგე. ეგ არ აბარეს. ფული აკეთეს და ნაგავი ეზოებში დაგმყარეს და ნაგავი რომ დაემალათ, ეზოში იამა მომითხარეს და ნაგავს დააყარეს. იამა დამიტვეს აი ასეთი ჭაობი. ამას ვდედაებოდი მე. აგერ დღემ განახებ რომელსაც მანამდე ამ ტერიტორიაზეც ბარეკები იყო, ეხლა სადაც ჩვენ ვდგავართ. ყველგან ბარაკი იყო. ყველგან ბარაკი იყო. ეს ბარეკები დაიღეს, იმიტომ რომ აი ზუსტად ამ სიტუაციით მოსამართლემ რა განაჩენი გამოიტანა ჩემს არ ვიცი. რომ მე მოუთხოვე ედუარდ ნაკაშიძეს რომ მე შენ მე და რომ მე დავარტყი მე ხელისუფლება ნაკაშიძეს. მოუთხოვე პასუხი და პოლიცია იყვია დააჭერია ჩემი თავი და შენო იგი არა მე ვთქვა ედუარდ ნაკაშიძეს დავარტყე და ამიჭირეთ მეთქი და მერე რომ დაიმას წადიო თავისუფალი ხარო და ერთი თვის მერე იმან სასამართლო გაქვს. არ მოვალ მე ვთქვა არაფერი დამიშვებ და მოვიდი და მოვთხოვე მოსათხოვე. 13-ში ჩამიტარეს პირველ საათს და მე არ მივედი. გედევებიან სისხლის სამართლის წესით თუ ადმინისტრაციული? არ ვიცი, არ მივაკითხე საერთოდ. პირველადაც რომ კობახიძე ჩამოდიოდა პირველ ჩამოსვლაზე, ბინის გაცემაზე, იმ დღეს ლოგინიდან ამწიეს და მასე ინეს, აი აქედან წამიყვანეს, აქ რო ხალხმა ამოვიდნენ, აქედან გადამიყვანეს ბარცხანაში, ბარცხანიდან იმაი და ყოროლისთავში ჩამიყვანეს ბოლოს. თქვენი სახელი და გვარი? მე მქვია ბერიძე..